ნაღდი ამბავი უნდა მოყვე რა. ნაღდი ამბავი მოყევი რაც. ნებისმიერი ანეკდოტი არის ნაღდი ამბავი, ოდნავ პატარა ეხაც იმ ინტერპრეტაციას მიაბავენ. გამოზიადებული. მოაბავენ და ეგ არის თორე განა რა. წინასწარ უხდება, ნუ იციან, მაგრამ მაინც სატელევიზიოდ. ეხა ჩემი სფერო ისეთია, მეპატიება რა, ანუ ხა ტურიზმის სფეროში როდესაც მუშაობ, სასტუმროში ხარ, როგორი კატეგორიის ხალხი მოვა ეხა იქ ხო, ვერ გაიგებ. ნუ ასობით ადამიანი შემოდის და გადის და მოკლედ ეს გოგონა არაჩვეულებრივი ლამაზი გოგონა არის ჩამობრძანებული და ხა პირველი დღე რა თქმა უნდა არაფერი ნუ თავისთვის დადის მარტო ეხა მეორე დღეს გამოველაპარაკე რომ ხომ არაფერი გჭირდებათ, ხომ არაფერი გნებავთ, ღვინოს ხომ არ ისიამოვნებთ, ნუ რაღაცა ხო მარტოა და გულწრფელად ვიფიქრე რომ შეიძლება და ადამიანურად რაღაც იქნებ გჭირდება ადამიანს და მარტო რატო უნდა იყოს სამი დღე, რა ვიცი. ხო და თან დაბადების დღე ხო აღნიშნა. ნუ კაი. პირველი დღე ისეთი არაფერი, მეორე დღეს უფრო შევედით კონტაქტში. მესამე დღეს მეკითხება რომ ცოლი გყავო და მე ვუთხარი რომ ეხა ერთი უთხრა ყავ, მაშინ კაი ვიზუალი უნდა გქონდეს, გადაწონოს ეგ ამბავი. მეორე მღერი ხარ, ადამიანი და არა უშავს მღერი ვარ, ნიჩევო. ეხა მაინც და მაინც ცოლს ეტყვი მყავ და გეტყვის კარგად იყავიო და თან რო არ დაიძაბოს მეთქი, მაპატიეთ ხალხო. უთხარი რომ არა მყავ მეთქი, გაცილებული ვარ მეთქი რა. აუ აბა ვინ იყო, როგორ იყო, რანაირად თუ ფოტოებიც ვაჩვენე ეს არის, მოკლედ იყო მეთქი, ნუ ეხა გაცილებული ვარ. კარგიო, ნუ დავსხე და მესამე დღე უკვე ესეთი საფინალო დღე არის, რომ მე მეოთხე დღეს უნდა წავიდეს. და ეზოში, ამ ჩვენი სასტუმროს ეზოში აუზის წინ დავანთეთ სანთლები და სანთლების წინ ვზივართ და შავ ღვინოს მივირთმევთ. ღამის 11 საათია უკვე და ნამდვილად არ ველოდები აღარავის ეზოში და ხმა მესმის მარჯვნიდან რა. მამიკო! მამიკო. აი ესე ცერად გავიხედე და ცივად უკვე რა და თან ესე წამოვიდა რა აი ბურძგლები და დავინახე ჩემი შვილი, მაპატიე შვილო და უკან მოდის ჩემი მეუღლე. ვინ არისო ეს გოგო მეკითხება შემატყო ეხა სახეზე და აუ ეხა ხო ყავს ნანახი ეხა იქ ფოტოები ხო ვაჩვენე რა და აუ როგორ აგავს ჩემი ცოლის და მე ვუთხარი აქვე არის გათხოვილი მე ვუთხარი გვერდზე და ეტყობა ბავში მოიყვანა სანახავად მეთქი და თან წამოვიწიე და იქიდან ჩემმა ცოლმა დამიჯახა იჯექი დავჯექი ცივად და გადამარჩინა ჩემმა მზარეულმა დიდი მადლობა მას დაუძახა მოდი უნდა გნახო როგორ ახარო და სანამ ის მას გამოელაპარაკებოდა იმ მოვასწარი და გავეცალე იქაურობა თორე დღეს შოუში კი არა მე მგონი საქართველოში აღარ ვიქნებოდი. გასაგებია. გადაგარჩინა მზარეულმა, ანუ მზარეული კიდე იქ არის? კი, რა თქმა უნდა, იმ მზარეულს აქვს, ასე იგი. კარგად ამზადებს. ხელშეკრულება 50 წლიანი მე მგონი. გოგონა წავიდა? არაჩვეულებრივი. ის სტუმარი წავიდა? ის სტუმარი წავიდა, დღეს უკვე მეგობრები ვართ, რა თქმა უნდა, ეს კარგი, სხვა ხომ მოვა კიდე კაცო. აბა რა კაცო. სხვა ხომ მოვა და მეც ხომ მოვალ კაცო.